დილამშვიდობისა ეს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია. თქვენ გამოსახულება უკვე გაქვთ ეკრანზე და შესაბამისად ხვდებით, რომ ბავშვებზე ვსაუბრობთ. მაგრამ ვსაუბრობთ სრულიად განსხვავებულ ბავშვებზე, რომელთა ასაკიც კი განსხვავებულად ითვლება ხოლმე. და რატომ ხდება ეს ასე? მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი არიან დღენაკლულები. ხო, მთელი სამედიცინო სამყარო, მთელ მსოფლიოში ისაუბრებს სწორედ ამ ბავშვებზე. ბავშვებზე, რომელსაც ქვიათ დღენაკლულები და რომელთაც აქვთ თუ არა განსხვავებული საჭიროებები, სჭირდებათ თუ არა განსაკუთრებული ზედამხედველობა, რას ნიშნავს დღენაკლულთა ნეიროგანვითარება, რა თავისებურებით გამოირჩევიან ეს ბავშვები და მათ ზოგადად აქვთ თუ არა განსაკუთრებული მოვლის წესები. იცოდნენ თუ არა ამის შესახებ აუცილებელია თქვათ ოჯახის წევრებმა, მოკლედ დღევანდელი საუბარი ამაზეა აგებული და როგორც ყოველთვის, როდესაც ბავშვი იბადება, პირველი ექიმი, რომელიც რა თქმა უნდა, მეანგინეკოლოგია, რომელიც მის გვერდით არის, მაგრამ არის კიდევ ერთი სპეციალისტი, რომელიც არის აუცილებლად ახალშობილის გვერდით, ეს გახლავთ ნეონატოლოგი. სწორედ ნეონატოლოგი შორენა ჭანკვეტაძე არის ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. დილამშვიდობისა შორენა, მოგბრძანდით. დაბრძანდით. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა, იმიტომ რომ პედიატრებს და ნეონატოლოგებს მით უფრო ყველაზე სიმპათიური პაციენტები გყავთ, იმიტომ რომ ახალშობილთან ურთიერთობა ეს რაღაცა განსაკუთრებული განცდა. თუმცა დღევანდელი ჩვენი შეხვედრა არ არის შემთხვევითი. ჩვენ ძალიან ხშირად ხვდებით ხოლმე ამ თემაზე ერთმანეთს და წელიწადში ერთხელ აუცილებლად. რა ხდება ხვალ? რატომ ვლაპარაკობთ დღევანდელ გადაცემაში სწორედ ამ თემაზე? და რატომ ისაუბრებს ამის შესახებ ხვალ სამედიცინო საზოგადოება? ხვალ არის 17 ნოემბერი, დღენაკლულთა საერთაშორისო დღე. აღინიშნება მთელ მსოფლიოში 2011 წლიდან. იდეა გაჩნდა 2010 წელს ამერიკაში, ერთ-ერთ შტატში, იმის შემდეგ ხდება მისი აღნიშვნა 2011 წლიდან. 17 ნოემბერი არის დღენაკლულთა საერთაშორისო დღე. თუმცა მე უნდა გავამხილო და ვთქვა, რომ ჩვენ ამ თემაზე გადაცემებს გეგმავთ უკვე 2009 წლიდან. მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო დღე არ იყო, წელიწადში ერთხელ დღენაკლულებს მაინც უძღვნიდით ხოლმე გადაცემას, იმიტომ რომ ფიქრობთ დაჩაგრული და ყურადღების გარეშე არავინ უნდა დარჩეს და ასევე უნდა ვთქვათ, რომ ეს ბავშვები შემდგომშიც გარკვეულ ზრუნვას განსხვავებულად მოითხოვენ და ამიტომ არის საჭირო პედიატრი, ანუ ბავშვის ექიმი ისე შევარჩიოთ, რომ მან შეძლოს დღენაკლულ ბავშვთან ადეკვატური ურთიერთობა და ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმარი გახლავთ სწორედ პედიატრი ქალბატონი ნაზი ტაბატაძე. მოგბრძანდით ნაზი. დილამშვიდობისა. დაბრძანდით. თქვენ პირველად ხართ ჩვენთან გადაცემაში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ თქვენს გუნდთან დიდი ხანია თანამშრომლობ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღენაკლულები მოითხოვენ განსაკუთრებულ ცოდნას. არ ვთქვათ, რომ ეს ბავშვები რაღაცით უარყოფით ჭრილში გამოირჩევიან. უბრალოდ ვთქვათ, ვინ არიან დღენაკლულები და როდის ვამბობთ, რომ ბავშვი არის დღენაკლული? დღენაკლული არის ახალშობილი, თუ ის იბადება 2 წლობის 37 კვირაზე ადრე. ყველა ახალშობილი ეს არის განმარტება და ძირითადად ეს ბავშვები არის, რა თქმა უნდა, გამორჩეულები, განსხვავებულები, არა იმიტომ, რომ ადრე დაიბადნენ, არა იმიტომ, რომ ამ ბავშვებს სჭირდება განსაკუთრებული ზრუნვა, მოვლა და შემდგომი, ანუ მარტო დღენაკლულობ იმ პერიოდში, როცა ისინი სტაციონარში არიან ან სამშობიაროში, არამედ შემდგომაც პრაქტიკულად 5 წლამდე ესეთი ბავშვები განსაკუთრებულ მეთვალყურეობას საჭიროებენ. 5 წლამდე გამოყო შორენამ ასაკი. 2 წლამდე ვითვლით შესწორებული ასაკით, მაგრამ 5 წლამდე განსაკუთრებული მეთვალყურეობა ჭირდება კი. შესწორებული ასაკით მოდით დაგვიზუსტეთ ბარემ, განმარტოთ რას ნიშნავს შესწორებული ასაკი. როცა ახალშობილი იბადება 25 კვირაზე მაგალითისთვის, ესეთი ბავშვი არ ითვლება, მისი დაბადება არ ითვლება 25 კვირიდან, მისი დაბადების ათვლა უნდა მოხდეს აუცილებლად 40 კვირიდან, რადგან ის პერიოდი, რომელიც მას მუცელში უნდა გაევლო, გადის გარეთ და ის დრო არსად არ ქრება, არსად არ იკარგება, გადის უბრალოდ ის გარეთ, ანუ მისთვის განსხვავებულ გარემოში. და შესაბამისად, მოდით ახლა ეს უფრო კონკრეტულ მაგალითზე ვთქვათ, ბავშვი, რომელიც დროული ნაყოფი იყო და დაიბადა დროულად და არის ახლა 6 თვის. და ბავშვი, რომელიც დაიბადა, ვთქვათ,
30 კვირაზე, მაგალითად, და ახლა დაბადებიდან 6 თვის არის. ტოლები არიან ესენი? რა თქმა უნდა, არა, უნდა აღვნიშნოთ როგორც 4 თვის ახალშობილი. ანუ ეს დრო უნდა გამოვაკლოთ. რა თქმა უნდა, ის პერიოდი, რომელიც მას უნდა გაევლო, მუცადყოფნის პერიოდში აუცილებლად უნდა გამოვაკლოთ და ისე უნდა მოხდეს ახალშობილი პაციენტის შეფასება. მოდით მიაქციეთ ყურადღება, მე ხა ოჯახებს მიმართავ, რა ბრძანა ქალბატონმა შორენამ. შეიძლება თქვენი შვილიც 6 თვის არის, ისევე როგორც თქვენი მეგობრის, მეზობლის ბავშვი, მაგრამ ნუ აღიქვამთ მათ როგორც თანატოლებს. თუ ბავშვი დღენაკლულია, რაც დააკლდა დედის საშოში, აი ეს პერიოდი მას უნდა გამოაკლოთ და აღმოჩნდება, რომ მიუხედავად იმისა, რომ დაბადების მოწმობაში ორივეს ერთი და იგივე თარიღი უწერია, სიამოვნებაში თქვენი ბავშვი იქნება უფრო პატარა, თუ ის დღენაკლულია, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ. რატომ არის განსაკუთრებული ზედამხედველობა საჭირო და მოდით დავიწყოთ დაბადებიდან. დაიბადა დღენაკლი ბავშვი. რითი გამოირჩევა ეს ბავშვი? და შეიძლება თუ არა ცალსახად მივიღოთ, რომ დიახ, დღენაკლია, რა კი ეს მაჩვენებლები აქვს ბავშვს. მოგესალმებით, დიდი მადლობა აქ მოწვევისთვის. დღენაკლობა, კი ბატონო, აუცილებლად ითვალისწინებს წონის, გესტაციური ასაკის სიმცირეს, მაგრამ გარდა ამისა ეს არ არის მარტო წონის და ზომის სიმცირე, ეს არის მთელი ფუნქციური სქემების, მეტაბოლური სისტემების, ორგანოების და ორგანოთა სისტემების ფუნქციის ცოტა სხვაგვარი ფუნქციონირება. ამიტომაც არის, რომ დღენაკლები უნდა განვიხილოთ, როგორც ასე ვთქვათ, რისკ ჯგუფის ახალშობილები. ეს არ არის რაღაც მკაცრი განმარტება, ესენი არ არიან რამე სპეციფიური ნეგატიურ ჭრილში არ უნდა გავიხილოთ, უბრალოდ ეს არიან ბავშვები, ახალშობილები, რომელთაც ცოტა უფრო მეტი ყურადღება ჭირდება, ცოტა უფრო განსაკუთრებული ზრუნვა ჭირდება. იქიდან გამომდინარე, რომ არის რაღაც რისკ ფაქტორები, რაზეც ყველა პედიატრმა უნდა გაამახვილოს ყურადღება. იქიდან გამომდინარე, რომ ესენიც თავიანთი თანატოლებივით, დროული ახალშობილებივით ყველა უნარის შეძენას, დაუფლებას, ანუ ასაკობრივ ჭრილში გაუთანაბრდნენ. აი რატომ არის გამოყოფილი რაღაცა პერიოდი, აი განსაკუთრებით ხაზი გაუსვა შორენამ 5 წლამდე ასაკს. ეს რა პასუხისმგებლობაა? მე მინდა ყურადღება ამას მიაქციოს ნებისმიერმა ოჯახმაც, მშობლებმაც, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ექიმის პასუხისმგებლობა, ეს არის გარკვეულწილად ოჯახის პასუხისმგებლობაც, რომ ბავშვს დაეხმაროს ადეკვატურ განვითარებაში. რა ხდება ამ დროს? რა რესურსები გვაქვს 5 წლამდე და არ გვექნება მერე? სწორად აღნიშნეთ, ოჯახის ჩართულობა, ოჯახის ინფორმირებულობა, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაზეც ნეონატოლოგმა და შემდეგში უკვე პედიატრმაც უნდა იზრუნოს. იმიტომ რომ კი ბატონო, ნეონატოლოგი, პედიატრი გარკვეული პერიოდში ხედავს და აფასებს ბავშვის განვითარებას, მაგრამ ძირითადი გუნდი, რომელიც ბავშვის გარშემო მუშაობს, ეს არის ბავშვის მშობლები. ბავშვის ახლობლები, ამიტომ ყველა დეტალი, რაც კი ახასიათებს ჩვენ შემთხვევაში დღენაკლულ ახალშობილს, აუცილებელია, რომ მათაც იცოდნენ, რაზე გამახვილონ ყურადღება. განსაკუთრებით 5 წლამდე ასაკი, ეს არის ის პირველი ეტაპების გავლა, როცა ყალიბდება მთელი რიგი ფუნქციები, ეს არის კოგნიტიური ფუნქცია, მოტორული ფუნქცია, დიახ. და ამიტომ ამ ეტაპზე რა და როდის უნდა ჩამოყალიბდეს, როგორ უნდა განვითარდეს, როდის რას უნდა ველოდოთ, რა არის საფრთხე, რა შეიძლება არ მოგვეწონოს, რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რა თქმა უნდა, მშობლები ამასთან დაკავშირებით ინფორმირებულები უნდა იყვნენ. მე ისევ შორენას დავუსვამ კითხვას. თქვენ რასაკვირველია ეს პრაქტიკული გამოცდილებით, მრავალწლიანი გამოცდილებით ძალიან კარგად იცით, მაგრამ მე მინდა რომ მაყურებელმაც იცოდეს. როდესაც ბავშვს დააკლდა რაღაც პერიოდი დედის საშოში. ჩვენ ერთნაირად აღვიქვამთ ბავშვს 1 კვირა დააკლდა თუ 10 კვირა დააკლდა. განსხვავებულია თუ არა ამ ბავშვების მდგომარეობა? რას ნიშნავს ღრმა დღენაკლულები? არის თუ არა განსაკუთრებული ნიშნები, რომელსაც ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომლის შესახებაც რეალურად აფრთხილებს ექიმი ოჯახს, ზოგჯერ ღელავს ოჯახი და შეიძლება ამას არ მიაქციოს თავის დროზე ყურადღება, მაგრამ მერე როდესაც უკვე სახლში ყავთ ბავშვი, აუცილებელია ამის გათვალისწინება. აი ამ ნიშნით რომ გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ბავშვები განსხვავებულები არიან, რამდენად ადრე დაიბადა, რაც უფრო ადრე იბადება, მით უფრო მომწიფებელია ორგანოები და მით უფრო არ არიან ისეთი მზად ამ გარემოში საცხოვრებლად. მათი სასიცოცხლო ფუნქციები არ შეესაბამება, ან ვერ უზრუნველყოფს რეგულარულად, იმის თან იზრდება, ესე რომ ვთქვა და თან მიდის დატვირთვა.
ანუ ორმაგი დატვირთვა მოდის ორგანოებზე, შესაბამისად ისე განვითარება შეიძლება ვერ მოახერხოს და ადაპტაცია იმ გარემოში, რომელშიც დაიბადა. რა თქმა უნდა, რაც უფრო ადრე ხდება ეს, მით უფრო რთული ამოცანის წინაშე დგას ახალშობილი. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ეს ბავშვები რამე უნდა გამოყოთ, მხოლოდ იმით, რომ მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ და მეტი ზრუნვა უნდა გამოვიჩინოთ. ანუ უნდა ველოდეთ მეტ პრობლემას, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს პრობლემა გამოუვალი, აუცილებლად მოგვარებადი იქნება. უმრავლეს შემთხვევაში არის ხომ ძალიან დიდ პროცენტში და მნიშვნელოვანი არის სწორედ მონიტორინგი ამ ბავშვებზე, აქტიური და მშობელმა უნდა იცოდეს ყველა რისკის შესახებ, რომ შესაბამისად მიმართოს სპეციალისტს პროფილაქტიკური გასინჯვისთვის, არა მარტო მაშინ, როცა წამოვა ეს პრობლემა, არამედ მანამდე. ძალიან დიდი სხვაობაა ხოლმე ხანდახან აი 25 კვირის ახალშობილი და 28 კვირის ახალშობილის კი ძალიან მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთმანეთისაგან. ანუ რეალურად ეს სამი კვირა არასერიოზული იქნება ზრდასრულმა ადამიანებმა განსხვავებად რომ აღიქვან საკუთარ დაბადების დღეებს შორის. მაგრამ როდესაც ვლაპარაკობთ ახალშობილებზე, ეს სამი კვირა შეიძლება იყოს არსებითი. აი მე მაგალითად არ ვარ ინფორმირებული მშობელი და სახლში მყავს პატარა, რომელიც დიახ ვიცი რომ დღენაკლია და მოვიყვანე სახლში სამშობიაროდან. არის თუ არა ნიშნები და არის თუ არა თავისებურება მისი მოვლისა, მისი სხეულის მოვლისა, მოდით ჯერ ასე ვთქვათ, რომელიც მაქსიმალურად დაიცავს პატარას და თქვენ რომ ბრძანეთ, შესაძლოა იყოს სირთულეები, აი ამ მოსალოდნელი სირთულეებისაგან მაქსიმალურად დამიცავს. მოდით მე თქვენ გადმოგაბარებთ შორენა და აგვიხსენით, იმიტომ რომ თქვენ ყოველდღიურად ასეთ დღენაკლულ ბავშვებთან გაქვთ პირდაპირ შეხება და რა შეიძლება იყოს დაბრძანდით და ისე გითხარით, აი რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. მნიშვნელოვანია საერთოდ მშობელი ცნობდეს თავის პატარას. ანუ პირველადად უნდა მოხდეს გასინჯვა პაციენტს უნდა მოხდეს მშობელთან ერთად. აუცილებლად ექიმმა უნდა აუხსნას, რომ მნიშვნელოვანია განსაკუთრებით დღენაკლული ბავშვისთვის ტემპერატურული სტაბილურობა, თერმოსტაბილურობა, იმიტომ რომ მათი კანი არის უმწიფარი და შესაბამისად ნორმალური ტემპერატურის უზრუნველყოფა უჭირთ. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ახალშობილის ტემპერატურა 36.5-დან 37.5-მდე იყოს, სხეულის ტემპერატურა. და არ შეეშინდეთ 37 რო აქვთ, დიახ. ასევე მნიშვნელოვანია, რომ აუცილებლად დედა დააკვირდეს სუნთქვით მოძრაობებს, როგორი სტატუსითაც მას მიყავს ეს ახალშობილი, ესეთი სუნთქვა, კანის ფერი ასევე და მნიშვნელოვანი არის ასევე კვება. ზოგ შემთხვევაში დღენაკლულ ახალშობილებში ზოგ შემთხვევაში არა, მოდი ვთქვათ ძალიან ხშირ შემთხვევაში ასეთ ბავშვებს აქვთ ხოლმე კვების პრობლემები, განსაკუთრებით წოვის და ყლაფის კოორდინაციის დარღვევა. ამიტომ წოვა უნდა იყოს რეგულარული, შეიძლება ბავშვმა უფრო სვენებით ჭამოს, ამიტომ ამასაც უნდა მიაქციოს, რომ ეს არ არის პათოლოგია და მშობელმა არ უნდა დააძალოს კვება, უნდა მისცეს თავისუფლება, ესე რომ ვთქვათ და აუცილებლად უნდა შეაფასოს კვების დროს ბავშვის სუნთქვის ხშირეს, ანუ გახშირებულ სუნთქვის გახშირებას, ფერს, კანის. როგორ შეიძლება ამ დროს კანის ფერი შეიცვალოს? თქვენ რამდენჯერ მიახსენეთ კანის ფერი. როგორი უნდა იყოს ფერი და ანუ ჯანმრთელი ფერი როგორ უნდა აღიქვას მშობელმა და როდის უნდა დაეჭვდეს, ან დაფიქრდეს, ან შეშინდეს, თუ ფერი შეიცვალა? ზოგ შემთხვევაში ახალშობილი შეიძლება იყოს ქონდეს სიყვითლე, შეიძლება ქონდეს ოდნავ ფერმრთალი ფერიც და ვარდისფერიც. ზოგ შემთხვევაში ჩვენ ეს ამ სტატუსით შეიძლება ეს ბავშვი გავწეროთ, მაგრამ უბრალოდ აი გაწერის აუცილებლად ვარდისფერი ფერი უნდა ქონდეს ბავშვს. ეს არის ჯანმრთელი ფერი. დიახ. მაგრამ შეიძლება იყოს სიყვითლე, ამიტომ ექიმი ვალდებულია აუხსნას, უხსნის რა თქმა უნდა ყველა ექიმიც ალბათ და მშობელმა უნდა იცოდეს თუ ეს ინტენსივობა მოიმატებს სიყვითლის, მაგალითად მიმართოს ექიმს. თუ კანი გახდება უფრო მოლურჯო ფერის. ამ შემთხვევაშიც აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. შეიძლება იყოს ცოტა ფერმრთალი, მაგრამ ამის შესახებაც მას ექნება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში დღენაკლულ ბავშვებში გვაქვს ხოლმე ანემია და შეიძლება დაბალი ჰემოგლობინით ჩვენ გავწეროთ ახალშობილი. ასეთ შემთხვევაშიც ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ექიმთან ერთად პაციენტმა უყუროს, პაციენტის მშობელმა ნახოს ბავშვი და შეაფასოს, დაიმახსოვროს მისი სტატუსი, ესე რომ ვთქვათ. აი სუნთქვაზე ბრძანეთ თქვენ და როგორ სუნთქავს ეს ბავშვი? რითი უნდა, ანუ როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, რომ სუნთქვაში რაღაცა საინტერესო, უბრალოდ საყურადღებო ხდება?
უმრავლეს შემთხვევაში მშობლები ამჩნევენ ამას, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ ცოტა არითმული სუნთქვა ახალშობილს ახასიათებს, ანუ რაღაცა ეტაპზე შეიძლება ჩქარა ისუნთქოს, ასე მარტივიანით რომ ვთქვათ, მე შესვენება გააკეთოს. ეს ნორმალურია, მაგრამ თუ არის გაძნელებული სუნთქვა, უფრო ღრმა ჩასუნთქვები, ასეთ შემთხვევაში მშობელი როგორც წესი ყოველთვის ამჩნევს ხოლმე და მიმართავს ექიმს. ჩვენ ახლა გვაქვს მნიშვნელოვანი ბლოკი, ჩვენი სიუჟეტი, რომელიც მშობლის დღიური სახელით არის ჩვენი საზოგადოებისათვის ცნობილი და ამჯერად კრისტიშანავა ამბავს მოგვიყვება რაჭიდან. ჩემმა შვილმა საკუთარი თალმა პონინა. ჩემი შვილის სამყაროს გარეშე სხვა ადამიანი ვიქნებ. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა მე უნდა შენ შვილს დათაშროს ლევანჩოს ბარბარეს ალექსანდრეს და მიეხმარე ბიზნეს მე მიღწევაში. გაბრიელის მამა ვარ. ჩვენ დედაშვილობა ძალიან თბილი. დიდი ხანოსადმე გავუშვებთ, უკვე ცუდად ვარ, რომ ნინოს სახში მოვიყვანოთ, რომ ჩვენთან იყოს. მამაც ისე არის, რომ ვერ ძლებს ნინოს გარეშე. ძალიან ვცდილობთ, რომ აი ნინიკოს თბილი გარემო შევქმნათ. დედაც გვერდზე უნდათ, მამაც გვერდზე უნდათ, დედმამიშვილიც გვერდზე უნდათ ასეთ ბავშვებს. კარგად რომ იგრძნოს თავი და თავისუფლად და ძალიან თბილად რომ იგრძნოს თვითონ თავი. ნინო ცხოვრობს რაჭაში, არის 24 წლის და არის დაუნის სინდრომით. დიაგნოზი დაისვა დაბადებიდან 3 წლის შემდეგ. ყველაზე დიდი სირთულე იყო ჩემთვის, აი სამანტყოფოში რომ მივიყვანე ნინიკო და რო შევედი ძალიან რთული ბავშვები იყო ისე და ძალიან ვინერვიული, ვაიმე მეთქი, გუნჩემთოს საშუალო საერთოდ არ იქნება მეთქი. ფეხსეს რომ გაიარდო ყველაფრის კეთება რომ დაიწყო, მასეც მაგონებდა რაღაცას რო ეტყო და გაგაგონებდა. იქიდან უკვე რაღაც იმედი მომეცა, რომ მეთქი ეს ბავშვი მართლა ისეთი არ იქნება. ეხლა როგორც ფიქრობდი და როგორც განიცდიდი მე. ეხლა გადასარევი ნინო. ყველაფერს აკეთებს აბსოლუტურად. საქმე იქნება, სახლის მილაგება იქნება, მინდა რომ თავის თავს მიხედოს, თვითმოვლის უნარი რო ქონდეს. ინტერესი აქვს ყველაფრის აბსოლუტურად. მე მინდა მუშაობის დაწყება, მე უნდა ვიმუშაო აქ, მე უნდა ვიმუშაო იქ. თავისუფლად მარტო ცეკვავს, უფრო ხშირად ცეკვავს. დღეს რეგიონში ასეთ ბავშვებზე არაფერი არ ხდება საერთოდ. არაფერი არ არის ისეთი საქმე, რომ ახლა ასეთ ბავშვმა ისწავლოს და ძირითადად ყავს სახლში სულ. რომ იყო ესეთი ბავშვის დედა, ნებისყოფაც უნდა ქონდეს, გარეთ გაყვანაზე ან რაღაცაზე ხო არიან ხოლმე როგორი ბავშვი და რაღაცნაირად ამას მოთმენა უნდა. თავიდანავე ეს სულ გახსნა, რომ ასეთ არ ავტოვებდი და ყველგან დამყავდა. არ მინდოდა ჩაკეტილი ბავშვი ყოფილიყოს, ეს ყოფილიყოს, მინდოდა რომ გარეთ ყოფილიყოს და ხალხთან კონტაქტი ქონოდეს. და მეც მიჩეულიყავი, რომ ესეთი ბავშვი იყო და თვითონაც ნინოც. პირველად რომ გამყავდა და ის ძალიან მტკენი აგულ და ხან ტირილით მოსულოა სახში. ნერვიულებია, რო აჩერდებიან ბავშვს და ბევრი ყოფილა ესეთი შემთხვევა. და ეხლაც არის, მაგრამ მე აღარ ვაქცევ უყურებად ამას. ნინოც ამბობს ხოლმე, რომ რატომ მიყურებს. შეუმჩნევია ბავშვსაც და უთქვია. მე რა დედა მოგაჩერდა საუჭეს. მოეწონა ნინო ან რაღაც გაცვია რომ ამაზაც და მიტოვა და ეგეთი რაღაცა და შე რომ ასეთი ბავშვი ხარ და მიტო გაჩერდებიან, თქვი ეს არ მიგრძნობია ბავშვისთვის. ხან მithქვია კიდევ აჩერნ თავის რომ ამდენ შეძელი მეთქი. არ უნდა უკვდეთ ეხა ეგეთი ბავშვები და უნდა მიიღონ ეს ბავშვები როგორებიც არიან. ჩვენ ვაგრძელებთ კვების ზონიდან და ყოველ პარასკევს მაყურებელი განსაკუთრებით ელოდება ხოლმე აი ამ თეფშის გამოჩენას. იმიტომ რომ ეს არის კვების სისტემა, რომელიც პირველად სწორედ ჩვენს გადაცემაში გამოჩნდა და მთლიანად ეფუძნება ჩემი როგორც ექიმის გამოცდილებას და იმ საერთაშორისო რეკომენდაციებს უპირველეს ყოვლისა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ყოველდღიური რაციონი უნდა გადავანაწილოთ საკუთარი თეფშის პრინციპით. თუ აქამდე ითვლებოდა, რომ პირამიდა არის საუკეთესო ხედვა კვებაში, სინამდვილეში დღეს უკვე ვლაპარაკობთ, როგორ შეიძლება ეს ცოდნა გადმოვიტანოთ ერთი ინდივიდის კვებაზე. და ეს იმას ნიშნავს, რომ აქ გადანაწილებული არის დღის რაციონის ნახევარი ეთმობა ხილსა და ბოსტნეულს, ბოსტნეულის უპირატესობით 3-2-თან. რეალურად 50% გადანაწილებულია 30 და 20-ის თანაფარდობით, ხოლო მეორე ნახევარი ეთმობა ცილოვან კომპონენტს და მარცვლეულს და ბურღულეულს. აქაც მარცვლეულის და ბურღულეულის უპირატესობით ზუსტად ისეთივე თანაფარდობით, მაგრამ მე მინდა დღევანდელი ჩვენი თეფში
და კვება მიუსადაგოთ დღენაკლულთა თემას. ყველა კვლევა ადასტურებს, რომ რა თქმა უნდა, ყველა სისტემა მოითხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ სიმწიფის ხარისხის მიხედვით ჩვენ ვაფასებთ ამას. მაგრამ ერთ-ერთი მთავარი, რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ყველა ოჯახმა, სადაც არის დღენაკლული ადამიანი, რომ მათი კუჭნაწლავის ტრაქტი არის უმწიფარი. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ წარმოვიდგენ საჭმლის მომნელებელ სისტემას, რომელიც შედგება კუჭნაწლავის ტრაქტისგან და იმ დიდი ჯირკვლებისგან, რომელიც მონაწილეობს საჭმლის მონელებაში, მაშინ ჩვენ ყველა კომპონენტი უნდა გავითვალისწინოთ, არა მარტო კუჭნაწლავი როგორ მდგომარეობაში, არამედ ღვიძლი რამდენად სწრაფად ჩამოყალიბდა და მიიღო სიმწიფის ხარისხი. და ამას სულ ცოტა პირველი 3 წელი ჭირდება ნორმალურ ვადაზე დაბადებულ ბავშვებში და ცოტა უფრო მეტი ჭირდება ხოლმე დღენაკლულ ბავშვებში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოც, რომელშიც ის ბავშვი ხვდება. მაგალითად, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ექმნება კუჭნაწლავის ტრაქტს, არის ფლორის თავისებურება. არა მარტო ანატომიური სიმწიფის ხარისხი, არამედ ფლორა, რომელიც განსაზღვრავს არა მარტო იმას, კუჭნაწლავის ტრაქტი როგორ იმუშავებს, არამედ იმასაც, როგორი იქნება ამ ბავშვის იმუნიტეტი. იმიტომ რომ დღეს უკვე ცალსახად ვიცით, იმუნიტეტი მთლიანად ეყრდნობა იმ მეგობარი ბაქტერიების და არამეგობარი ბაქტერიების თანაფარდობას, რომელიც არის ჩვენს ნაწლავებში. ამიტომ თუ ამას გავითვალისწინებთ, ჩვენ ისიც გაგვახსენდება, რომ არის ერთი განსაკუთრებული ელემენტი საკვებ ნივთიერებებს შორის, ეს გახლავთ K-ვიტამინი, რომელიც ენერგიით არ გვავსებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან სამსახურს გვიწევს. მაგალითად, სისხლის შედედებაში და სისხლის სიბლანტის განსაზღვრაში, რაც დღენაკლულებში არის გადამწყვეტი პრობლემა და რომლის ხარვეზმაც შეიძლება გამოიწვიოს, მაგალითად, ახალშობილებში, დღენაკლულ ახალშობილებში სისხლდენის სინდრომის მაღალი რისკი. მე ტერმინებს სპეციალურად არ ვიყენებ, მაგრამ მაყურებლისათვის გასაგები რომ იყოს, თუ ეს ვიტამინი არ აქვს დღენაკლულ ახალშობილს ადეკვატურად მიწოდებული გარედან, მაშინ მას შეიძლება ქონდეს სისხლდენის მაღალი რისკი და ამავე დროს არსებობს იმის რისკი, რომ სისხლძარღვების დაზიანებაც მოხდეს და სისხლდენა თან დაერთოს და განსაკუთრებით დაზარალდეს ამ დროს თვალი, ბადურა გარსი და მხედველობის სიმახვილის დაკარგვა, დაბრმავება შეიძლება იყოს პირდაპირ დაკავშირებული ამ პროცესებთან. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ K-ვიტამინზე, ერთი თავისებურებაც მინდა გაგახსენოთ. ჩვენ ორნაირ K-ვიტამინს მარტივად რო ვთქვათ, კიდევ იქ სხვადასხვა ფორმაა, მაგრამ ასე დეტალურად აღარ მოგაცდენთ. ერთ-ერთი ფორმა არის, რომელსაც გარედან მზასახით ვიღებთ და მეორე ფორმა არის, რომელსაც ჩვენი ნაწლავების ბინადარი ბაქტერიები გამოიმუშავებენ. დღენაკლულ ახალშობილებში არის ერთი პრობლემა. დედამ ვერ მოასწრო და K-ვიტამინი მარაგად ვერ გაატანა ბავშვს, იმიტომ რომ ეს ბოლო თვეებში უნდა მომხდარიყო. მეორე, ჩვენ კვებაზე ცოტა უფრო ფრთხილად ვართ ამ ბავშვებთან დაკავშირებით და ამიტომ სწრაფად მათ რაციონში ვერ ჩავთავთ K-ვიტამინის მდიდარ საკვებს. და არის კიდევ ერთი თავისებურება იმის გამო, რომ მათი კუჭნაწლავის ტრაქტი უმწიფარია, ჩვენ არ გვაქვს საკმარისი ბინადარი ბაქტერიები, რომლებიც გამომიმუშავებენ K-ვიტამინს. ამიტომ ავტომატურად ამ ბავშვების ორგანიზმში არის ამ K-ვიტამინის ნაკლებობა, რაც ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გვაკისრებს ჩვენ როგორც ექიმებს. მეორე, შორენამ ბრძანა და მე უნდა აუცილებლად ხაზი გავუსვა სისხლნაკლებობა ბრძანა, ანემიის რისკი. ანუ კინა ხშირად შეიძლება იმაზე ნაკლები იყოს ამ ბავშვების ორგანიზმში, ვიდრე ჩვენ გვჭირდება. ამიტომ ოჯახებმა უნდა გაითვალისწინონ, რომ მეგობრობა პედიატრთან უმნიშვნელოვანესია, რაც შეიძლება ადრე ჩაერთოს საკვებ რაციონში, ბავშვისათვის ადვილად გადასამუშავებელი, მაგრამ ამავე დროს რკინით მდიდარი საკვები პროდუქტები. უპირველეს ყოვლისა ეს არის ხორცი და ეს გახლავთ მარცვლეული. მაგრამ თუ ჩვენ დღევანდელ თემს დაუბრუნდებით, არის ერთი გარემოება, რომელიც ასევე უნდა გავითვალისწინოთ დღენაკლულებში, სუნთქვასთან დაკავშირებით და სასუნთქის სისტემის უმწიფრობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ის ბავშვები, რომლებიც რაღაც მიზეზის გამო პირველი დღეები სიცოცხლისა კლინიკაში იყვნენ მართვით სუნთქვაზე, მოითხოვენ E-ვიტამინის, ანუ მთავარი ანტიოქსიდანტის განსაკუთრებულ დოზას და შემდგომში საკვებ რაციონში ეს უნდა გაითვალისწინოს პედიატრმა და უპირველეს ყოვლისა გაითვალისწინოს ოჯახის წევრმა. მოდით ახლა ეს ყველაფერი თეფშზე გადმოვიტანოთ უკვე ზრდასრულებისათვის როგორ გამოიყურება. მაგალითად,
აუცილებელი ცილოვანი შევსება, რომელიც სწრაფი ზრდისთვის სჭირდება ყველა ორგანიზმს და კვერცხის ცილა არის ერთ-ერთი ცილა, რომელიც ეტალონურ რძის ცილას უახლოვდება და რძის ნაწარმი, რომელიც ფერმენტირებულია უკვე დამუშავებულია და კუჭნაწლავს არა მარტო ცილით, არამედ აუცილებელი ფლორითაც ამარაგებს. მწვანე სალათის ფურცელი და ყველა მწვანე პროდუქტი ძალიან მდიდარია კავიტამინით, შესაბამისად გვაძლევთ აი ამ დაწყვილების შესაძლებლობას. თუ გავითვალისწინებთ, რომ ცილის უკეთ შეთვისებისათვის და აი ამ პროდუქტებში არსებული რკინის უკეთ შეთვისებისათვის ჩვენ გვჭირდება C ვიტამინი, ამიტომ რკინის მაქსიმალურად დასაჭერად ორგანიზმში, ჩვენ C ვიტამინის საუკეთესო წყაროდ შეიძლება განვიხილოთ ბოსტნეული და თხილი, მაგალითად ახლა სეზონურად ვაშლი, რომელიც ამავე დროს არის პექტინების შემცველი და თუ ხორცს პროდუქტებს ჩავთავთ რაციონში, ცილოვან პროდუქტებს, მასში გადამუშავების პროდუქტებს გამოხვეტავს ორგანიზმიდან და ძალიან გვეხმარება მონელებაში. ხოლო რაც შეეხება E ვიტამინით ძალიან მდიდარ პროდუქტს, რომელიც ასევე სელენსაც შეიცავს და ანტიოქსიდანტურ ან ანტიდამჟაგავ თვისებებს პროდუქტების აძლიერებს, გახლავთ სიმინდი. აი ეს კომბინაცია შეიძლება გამოიყენოთ თქვენ რომ სიყვარულით დაარქვით მარის რეცეპტი, აი ზუსტად იმ რუბრიკაში და მე იმედია ამას გაითვალისწინებთ. თუმცა მე მინდა ასევე ვთქვა, რომ ბავშვების ადეკვატური უზრუნველყოფისათვის და მათი განვითარების შეფასებისათვის ნაზის მინდა დაუსვა კითხვა, ჩვენ ვითვალისწინებთ განსაკუთრებულ მდგომარეობას ნივთიერებათა ცვლისა, რომელსაც აი ამ მდგომარეობაში, როდესაც დღენაკლულებზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით ხაზს ვამთ ხოლმე და არის ერთი მდგომარეობა, ერთი სინდრომი, ერთი სამედიცინო პრობლემა, რომელშიც ნივთიერებათა ცვლა, მეტაბოლიზმი ფიგურირებს, როგორც სახელწოდებაც კი. რა არის ეს და რატომ არის ამ თემასთან კავშირში? დიახ, მეტაბოლიზმი ზოგადად რო განმარტოთ, ეს არის ნივთიერებათა ცვლა, რაც ბუნებრივ პირობებში ყველა ადამიანის ორგანიზმში მიმდინარეობს, რაღაც ნივთიერებები იშლება, რაღაც ნივთიერებები წარმოიქმნება, ეს არის ბუნებრივი პროცესი. და დღენაკლებთან დაკავშირებით მინდა გამოვყო, რომ არსებობს რისკ ფაქტორები მათი ორგანიზმის უმწიფრობიდან გამომდინარე, რაც შეიძლება შემდგომ გამოვლინდეს და ამიტომ ამაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. უწოდებთ ხოლმე ეგრეთ წოდებულ ტრანზიტორულ, ანუ გარდამავალ მდგომარეობებს, რომლებიც ეს იმიტომ ვითარდება, რომ ბავშვის ორგანიზმი უმწიფარია, თქვათ ღვიძლის ენზიმური, ანუ ფერმენტული აქტივობა არ არის იმდენად ჩამოყალიბებული, მაგრამ ეს ვიცით, რომ არის კეთილთვისებიანი მდგომარეობები, გაივლის უბრალოდ ამას ჭირდება გარკვეული დროის პერიოდში სამედიცინო მართვა და ნეონატოლოგების აქტიური ჩართვა. მაგალითად, ვთქვათ, ტრანზიტორული ან გარდამავალი ჰიპოგლიკემია, ანუ გლუკოზის დაბალი დონე, იმიტომ რომ ვთქვათ, ღვიძლში არ არის საკმარისი რაოდენობით ჯერჯერობით სხვადასხვა ფერმენტები მომწიფებული, რომელიც შეიძლება იყოს უბრალოდ იმ პერიოდთან დაკავშირებული, მეტი აღარც გამოვლინდეს. არის ხოლმე გარდამავალი ჰიპერამონემია, ამიაკის დონის მომატება, ასევე გარდამავალი კეთილთვისებიანი ადეკვატური მართვის შემთხვევაში და აღარასდროს აღარ გამოვლინდეს. ანუ ის სიტუაციები, რომელიც კონკრეტულად ახალშობილობის პერიოდს ახასიათებს. და ყველა შემთხვევაში თქვენ რამდენჯერმე გაუსვით ხაზი იმას, რომ ეს არის დროებითი მდგომარეობა. კი, შაქარი დაბალია სისხლში, პირობითად რომ ვთქვათ, ამიაკის დონე მომატებულია, მაგრამ ეს არის გარდამავალი, ნიშნავს იმას, რომ ეს პროცესი გაივლის. დიახ. თუმცა კი ასევე შეიძლება შევჩერდეთ არა გარდამავალ მდგომარეობებზეც, ანუ იმ რისკ ფაქტორებზეც, რაც შეიძლება დღენაკლ ახალშობილს ახასიათებდეს. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის რისკ ფაქტორი, ეს არ არის აუცილებელი, რომ ყველა დღენაკლ ახალშობილს ჰქონდეს და ეს მშობლებმა და დედებმა და მამებმა არ უნდა გავიგოთ ისე, რომ ჩემ ბავშვს როგორც დღენაკლს აუცილებლად ეს უნდა ჰქონდეს. მაგრამ კარგი იქნება თუ გვეცოდინება, შორენამ ძალიან სწორად აღნიშნა, მშობელმა უნდა გაიცნოს თავისი შვილი, ანუ იცოდეს ყველა ის, ასე ვთქვათ, საგანგაშო ნიშანი, რაზეც შეიძლება ყურადღება გაამახვილოს და თვითონ იყოს ინფორმაციის მიმტანი უკვე ექიმთან და თვითონ გაამახვილოს ყურადღება. კონკრეტულად განვითარებასთან დაკავშირებით ერთ-ერთი დიდი რისკ ფაქტორი, რაც შეიძლება დღენაკლ ახალშობილს განსაკუთრებით აღნიშნავენ ხოლმე 28 კვირამდე დაბადებულ ახალშობილს შეიძლება გააჩნდეს, ეს არის ფსიქომოტორული განვითარების შეფერხება. ზოგადად გლობალური განვითარების შეფერხება განიმარტება როგორც შეფერხება რამდენიმე მოდალობაში. ანუ ეს ნიშნავს, თქვათ, ინტელექტუალური განვითარება, რაღაც ფიზიკური განვითარება, სხვადასხვა განვითარების მანკები, ანუ რამდენიმე მოდალობა ერთად. განსაკუთრებით გამოვყოფთ ინტელექტუალური განვითარების შეფერხებას, რომელიც ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორია დღენაკლობის არსებობის შემთხვევაში.
და ხანდახან რა ხდება ხოლმე, იცით, სხვადასხვა რაც ვახსენეთ, მეტაბოლური, იგივე გენეტიკური მონოგენურ დაავადებებს უწოდებენ ზოგადად მეტაბოლურ დაავადებებს, იმიტომ რომ კონკრეტულად ერთი დაავადება ერთი გენის დეფექტთან არის დაკავშირებული. ერთი ბრალდებული ყავს. ესენი შეიძლება იყოს დღენაკლობის მიზეზი, ამიტომ ურთიერთკავშირშია დღენაკლობამ შეიძლება როგორც რისკად ინტელექტუალური განვითარება გამოიწვიოს, ან პირიქით იყოს რამე პრობლემა მეტაბოლური და ამას შეიძლება გამოიწვიოს ახალშობილის დღენაკლობა. დაფიქრება გჭირდება. ეს იყო გენეტიკურად განპირობებული, უბრალოდ სწორად გენეტიკასთან, გენთან დაკავშირებული პრობლემა, რომელმაც თავისთავად დღენაკლობა გამოიწვია და განვითარების სხვადასხვა მანკი თუ ამას მშობელი ამოიცნობს, აი მაგალითად რა შეუძლია მშობელს რო გააკეთოს და რა არის ექიმის კომპეტენცია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მშობლების ინფორმირებულობა. ჩვენი გადაცემა ამას აკეთებს. დიახ, რისკად იმის გამოყოფა, რომ შეიძლება განვითარება შეფერხდეს, ესიც უკვე დიდი ინფორმაცია მშობლისთვის. იმის ცოდნა, რომ დღენაქ შეიძლება პრობლემა ქონდეს სმენასთან დაკავშირებით, მხედველობასთან დაკავშირებით, შეიძლება არსებობდეს ქცევასთან დაკავშირებული პრობლემები. ამის ინფორმაციას, ამის ცოდნაც კი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მშობელმა ექიმთან ერთად უნდა დაგეგმოს ხშირი ვიზიტები, რა თქმა უნდა, შეიძლება მშობელმა ვერ ამოიცნოს, მაგრამ ექიმის დახმარებით, ხშირი კონტაქტით, პედიატრთან ხშირი კონტაქტით, საჭიროების შემთხვევაში განვითარების სპეციალისტის ჩართვით, ნევროლოგთან კონსულტაციით, რომ შეაფასოს გარკვეულ ეტაპზე რა უნარი აქვს ბავშვს, არის თუ არა ჩამორჩენა, როგორ მიდის, როგორ ვითარდება ამის ამოცნობა რომ მოვახერხოთ. მაყურებელი გვერდება დილამშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. მოგესალმებით დიდი სიყვარულით. ტაბატაძე მარი, მყავს შვილი, რომელიც დაიბადა 26 კვირა, 26 კვირის ორსულობა ჰქონდა შეგვიძლია. ჰქონდა მაღალი წნევები და გაკეთდა საკეისრო კვეთა. 5 წლამდე დაყავდა კონსულტაციაზე, ერთხელ გავდიოდით ყველაფერს, რასაც ის იყო და აი ახლა რომ თქვენმა მოწვეულმა სტუმარმა რომ ასლამდე ბავშვი არის ძალიან აქტიური, ზრდა ძალიან კარგი და აი ისე დავჭირდება თუ არა გავაგრძელოთ 10 წლამდე კურნალობა. ბავშვი ძალიან კარგი. თავის ტოლებთან დანადათაც მაღალია, მეტყველება, ყველაფერი ძალიან კარგია. მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემა არ არის იმიტომ, რომ შეგაშინოთ. ჩვენი გადაცემა მხოლოდ ერთ მიზანს ისახავს, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ პრობლემების თავიდან ასაცილებლად. როდესაც ჩვენ ვიცით, რა რისკები არსებობს, რა საფრთხე ემუქრება ჩვენ შვილს, ჩვენს ოჯახს, საკუთრივ ჩვენს ჯანმრთელობას, ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება უფრო მეტად მობილიზებულები ვიყოთ, უფრო ფრთხილები ვიყოთ, უფრო წინდახედულები ვიყოთ. რაც შეეხება ასაკს, ქალბატონმა შორენამ ბრძანა 5 წელი და თქვენ ეს კრიტიკული პერიოდი გაგალახეთ და შორეული მომავლის წრილში რომ თქვათ, ბავშვები რომლებიც თქვათ ადრე დაიბადნენ, ქალბატონმა კონკრეტული კვირებიც კი დაასახელა. ჩვენ ხედავთ რაღაც რისკებს, თუ ესენი არიან ჩვეულებრივი, ჯანმრთელი, კარგი ბავშვები. უბრალოდ ჩვენ ვთქვით, რომ 5 წლამდე შეიძლება გამოვლინდეს, თქვათ, ქცევის პრობლემა, სწავლასთან დაკავშირებული პრობლემა. თუ ამ ეტაპზე ბავშვს არ აქვს ეს პრობლემები, ანუ სწავლობს კარგად, მეტყველებს კარგად, პრაქტიკულად ჯანმრთელად ითვლება, რა თქმა უნდა, ისევე როგორც სხვა პატარა მისი ასაკის. მოდით მე დაუბრუნდები მაყურებელთან, რა კი მაყურებლის კითხვა უკვე შემოვიდა. რეალურად, როდესაც ეთერში ერთი მაყურებლის ხმა ისმის, ეს არის განზოგადებული კითხვა ხოლმე და ძალიან ბევრი კითხვა შემოდის ყოველთვის გადაცემაში. 8 თვის ვადაზე კვირები არ არის მითითებული, 8 თვის ვადაზე დაბადებული ბავშვი ითვლება თუ არა დღენაკლად. თუ დავთვით 40 კვირიდან ითვლება დღენაკლად, მაგრამ წეღან როგორც აღნიშნეთ, ჩვენ ესე საუბრობთ ხოლმე ღრმა დღენაკლები, მაგრამ მედიცინაში არის ესეთი გვიანი დღენაკლული, ანუ 34 კვირის ზემოთ ახალშობილი ითვლება როგორც გვიანი დღენაკლული და ეს ამ ბავშვებს ყველაზე უფრო ნაკლები აქვთ ხოლმე ის პრობლემები, რასაც ჩვენ ვისაუბრეთ. შესაბამისად 36 კვირა თითქმის მიღწეული სიმწიფის ხარისხია და ითვლება, დიახ, მაინც ითვლება დღენაკლულობა 36 კვირა თუ არის ითვლება დღენაკლულობა, თუმცა
ძალიან მინიმალურია ალბათ ის პრობლემები, რაც შეიძლება დღენაკულ ახალშობილებს ჰქონდეს. დიახ. და როგორც წესი თქვენ საგანგებოდ აფასებთ ხოლმე ბავშვის განვითარებას და ადარებთ თქვათ დროული ბავშვის განვითარებას და რამდენად განსხვავდება ესეც მნიშვნელოვანია. ხშირ შემთხვევაში არ განსხვავდება, მაგრამ მქონია შემთხვევები, როცა განსხვავდება, თქვათ უფრო გვიან დაჯდა ესეთი ახალშობილი ჩვენ მაინც ვითვლით შესწორებული ასაკით, იმიტომ რომ ესეთ ბავშვებს რაც გავზარდეთ, პრაქტიკულად პრობლემები არ ქონიათ ხოლმე, ვისაც თქვათ ცოტა ერთი თვით შეიძლება თქვათ გვიან დაჯდეს ან ორი კვირით გვიან დაჯდეს, ანუ უფრო გვიან მომწიფდეს. ეხლა რაც ნაზიმ ბრძანა ამასთან დაკავშირებით სრულიად ბუნებრივია რომ გაჩნდა კითხვა და ცოტა არ იყოს შფოთვა, აუცილებლად უნდა გავანეიტრალოთ ეხლა ეს შფოთვა, იმიტომ რომ სმენასთან, მხედველობასთან და ქცევასთან დაკავშირებით და ნაზიმ თქვა რომ თქვენ ბრძანეთ რომ პირველივე დღეებში ჩანს, ანუ მიუხედავად იმისა რომ ბავშვი არის ახალშობილი ერთი შეხედვით ძალიან პატარა, მას შეიძლება ქონდეს განსხვავებული ქცევა, მას შეიძლება ქონდეს უკვე სმენასთან და მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც უნდა ამოიცნონ. და ოჯახში შორენა შეიძლება ორივეს გეკითხებით ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნეონატოლოგის და პედიატრიც ამის შესახებ აფრთხილებს, ხომ მშობელს შეიძლება რაღაცას დააკვირდნენ ისეც, რაც მათ მისცემს საშუალებას, რომ ეჭვი გაუჩნდეს და მერე დროულად მიმართონ ექიმს. შე შემთხვევაში 2 წლიდან განსაკუთრებით 3 წლის ბავშვი იწყებს თავის დამკვიდრებას, ანუ სიჯიუტის პერიოდი აქვს და ზოგჯერ მშობელი ამას პრობლემად აღიქვამს ხოლმე, რომ აი არ მისმენს, არ ესმის, არაფერს არ მიჯერებს, მაინც თავისთვის თამაშობს. არის ხოლმე ხანდახან ეს პრობლემები, მაგრამ მაინც თუ ესეთი ქცევის პრობლემები არის, ჯობია რომ მაინც იმართოს ექიმს. ეს 3 წლის ასაკში, არა? ნუ ქცევასთან დაკავშირებით ახალშობილების შემთხვევაში ადრეულ ასაკში ახალშობილი სმენა, მხედველობა როგორ დიახ გამოკვლევა და ესე კონკრეტული ამოსაცნობი ელემენტები, რაზეც შეიძლება მშობელმა გამოვა. აი, სწორედ ეს მინდა რომ ვუთხრათ, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ რომ დღენაკლულების შემთხვევაში ასეთი რისკით უკვე სახლში გავუშვით. ჩვენ რა თქმა უნდა პასუხისმგებლები ვართ მონიტორინგზე ვაკვირდებით, მაგრამ მშობელი რას აკეთებს? დიახ, შორენა. სმენასთან დაკავშირებით პრობლემა პრაქტიკულად არ არის ხოლმე იმ თვალსაზრისით, რომ ამის მონიტორინგი მიმდინარეობს ყველა სამშობია, რომ შეკეთდება სმენის კრიტიკა. აი ეს მინდოდა რომ მშობელი აუცილებლად ინფორმირებულია ამის შესახებ, რომ მას აქვს პრობლემა ამ გასინჯვით თუ არ აქვს, თუ აქვს ის მიმართავს შემდეგ აუდიოლოგიის ცენტრს და განმეორებითი უფრო ღრმა კვლევა ტარდება და შესაბამისად უკვე მშობელი სწორ გზაზე დგას და მიყვება ამას. დღენაკლულებსაც შეეხება ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ცრუ ნეგატიური პასუხი, ანუ სიგნალი შეიძლება ასე რომ ვთქვათ ვერ გაატაროს აპარატმა. ასეთ შემთხვევაში ჩვენ კი ვწერთ რომ ვერ გაატარებთ, მაგრამ უმწიფრობით შეიძლება იყოს ეს განპირობებული და დღენაკლულობით, ამიტომ ესეთი ბავშვებიც მაინც ხდება აუდიოლოგიის ცენტრში გადამისამართება და შესაბამისად მშობელი თან ხდება ახსნა ამის და ამ მხრივ ინფორმირებული არიან პრაქტიკულად ეს 99%-ით ამოწურულია. ეს მხედველობას რაც შეეხება, ასევე მხედველობასთან დაკავშირებით დღენაკულ ბავშვებში არის რეტინოპათიის ძალიან მაღალი რისკი, ამიტომ ამაზეც არსებობს სახელმწიფო პროგრამა და უზრუნველყოფილია ამ ბავშვების გასინჯვა, იწყება სამშობიაროს დღენაკულების შემთხვევაში სტაციონარიდანვე და ახალშობილიც მშობელიც შესაბამისად ინფორმირებულია და სწორ გზაზე დგას. ანუ ეს ორი პრობლემა პრაქტიკულად უზრუნველყოფილია სახელმწიფოს მიერ. და ქცევასთან დაკავშირებით ჩვენ ხშირად გვითქვამს, რომ ყველაფერი უჩვეულო, რაც მოგეჩვენებათ ბავშვთან დაკავშირებით, არ დაიწყოთ ლოგიკური კავშირების ძებნა ხელოვნურად, აუცილებლად ჩააყენეთ საქმის კურსში პედიატრი. ჯობს რომ ზედმეტი ყურადღება გამოვიჩინოთ ამ დროს ვიდრე დაგვაკლდეს ყურადღება. თუმცა რაც შეეხება აი რეტინოპათია ახსენეთ, მე შემიძლია სიამაყით თქვა, რომ ვიდრე იქნებოდა სახელმწიფო პროგრამა, ჩვენს გადაცემაში ჯიუტად ვიმეორებდით, რომ საჭიროა ასეთი პროგრამის არსებობა, აუცილებლად გავაკეთოთ ასეთი პროგრამა, რომ ასეთი ბავშვები გადავარჩინოთ და მე მიხარია, გარკვეულწილად ჩვენი გამარჯვებაც არის, რომ ასეთი პროგრამა შეიქმნა. თუმცა ახლა ჩვენ გვაქვს ერთი პატარა ბლოკი, რომლითაც ჩვენ გახსენებთ ხოლმე, რომ ჩვენ არა მარტო ჩვენ ჯანმრთელობაზე, არამედ გარემოზე ვზრუნავთ და ეს ბლოკი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მაგალითად გარემოს დასაცავად ვზრუნავთ მინის ბოთლით ჩავანაცვლოთ პლასმასის ბოთლი და 5 წელი ამას ყოველდღე ვიმეორებთ, იმიტომ რომ მაგალითად ბისფენოლის შემცველობა აუტისტური სპექტრის აშლილობასთანაც კი იკვეთება და ამასთან დაკავშირებით არაერთი კვლევა არსებობს.
პოლიეთილენი, რომელიც ასევე პლასტიკური მასაა და რომელიც ასევე მაღალი რისკის შემცველია, როგორც ჩვენი ჯანმრთელობისათვის, ასევე გარემოსთვის 100 წლეულების განმავლობაში არ ნადგურდება. ეს იმას ნიშნავს, რომ მისი ჩანაცვლება ქსოვილის ჩანთით უფრო სწორი გადაწყვეტილება. ისევე როგორც როდესაც ჩვენ მამაპაპურ ხისკოვს ვიყენებთ, ჩვენ ზოგავთ საკვებ ნივთიერებებს ან ნუტრიენტებს და როდესაც ასევე მამაპაპურ თიხის ფიალოს ვიყენებთ, ეს არ არის უბრალოდ ჭურჭელი, ეს არის კარგი დოზიმეტრი იმისათვის, რომ ულუფა იყოს ოპტიმალური, როგორც საკვების, ასევე სასმელის და არ ქონდეს არც უკმარობა, არც ზედმეტი ნაკვებობა. და თუ თქვენ ვარჯიშობთ კიდევაც და ჩვენს კვებით რეკომენდაციას ითვალისწინებთ, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ატარებთ ბუნებრივი ქსოვილის სამოს ვარჯიშის დროს, თქვენ ხდებით ჩვენი პირადი ექიმის გუნდის წევრი. და შეგიძლიათ თამამად თქვათ, მე ავირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჩვენი ვიდეო რჩევები ტრადიციულად ამ კვირაში, როდესაც დიაბეტის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს მთელი მსოფლიო, ჰიპოგლიკემიის დროს როგორ უნდა მოვიქცეთ. აი ამის შესახებ არის ჩვენი რჩევები და შემდეგ დასკვნითი ბლოკით დაგიბრუნდებით. პირველი დახმარება ჰიპოგლიკემიის დროს. ჰიპოგლიკემია არის მდგომარეობა, როცა სისხლში გლუკოზის დონე ნორმაზე დაბალია. შაქრიანი დიაბეტის დროს ჰიპოგლიკემიის მიზეზი შეიძლება გახდეს საინექციო ან ტაბლეტირებული მედიკამენტის დოზის გადაჭარბება, კვების რეჟიმის დარღვევა, მაგალითად, დაგვიანებული ან გამოტოვებული ჭერი, საკვების არაადეკვატური ულუფა, გადაჭარბებული ფიზიკური აქტივობა. ჰიპოგლიკემიის შესაძლო ნიშნებია: ოფლიანობა, გულის ფრიალი, კანკალი, წამოცხელება, სიწითლე ან გაფითრება, მხედველობის გაურება, ტუჩების დაბუჟება. სუბუქი ჰიპოგლიკემიის დროს უმჯობესია გამოიყენოთ პურის პატარა ნაჭერი, ნაკლებად ტკბილი ხილი, მაგალითად ვაშლი, ცილოვანი საკვები, მაგალითად რძე ან რძის ნაწარმი. დაიმახსოვრეთ: შაქრის ფხვნილი, თაფლი, საკონდიტრო ნაწარმი გამოიყენეთ მხოლოდ მძიმე შემთხვევაში და მაქსიმალური სიფრთხილით, სისხლში გლუკოზის დონის მკვეთრი მატების თავიდან ასაცილებლად. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ ვაგრძელებთ იმ კითხვებზე დაყრდნობით, რომელიც მაყურებელმა მაქსიმალურად ბევრი გამოგზავნა და ეს სრულიად ბუნებრივია, როდესაც ბავშვებს ეხება თემა, ბებიები, ბაბუები, მშობლებზე აღარ არის ლაპარაკი, ოჯახის წევრები, ნათესები, ყველა სვამს კითხვას, იმიტომ რომ ეს ბუნებრივია და ასეც უნდა იყოს ჩვენი განსაკუთრებული ზრუნვის საგნები არიან ბავშვები, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ დღენაკლულ ბავშვებზე, არის ასეთი ცნება, ხშირად მოავადე ბავშვი, რომელიც ჩვენს მაყურებელს არ ეხამუშება, იმიტომ რომ ამ თემაზე ხშირად გვისაუბრია. შეიძლება თუ არა დღენაკლულობა და ხშირი ავადობა იყოს ერთმანეთთან დაკავშირებული? რა თქმა უნდა, კი. დღენაკლული ახალშობილები არიან პედიატრების ყველაზე ხშირი პაციენტი. ასე ითვლება. დიახ. იმიტომ რომ ჩვენ ზემოთ ვისაუბრეთ ისევ უმწიფრობაზე, იმიტომ რომ ეს ბავშვები არიან იმუნოკომპრომეტირებულები, ორგანოები არ არის სათანადოდ მომწიფებული და შესაბამისად მათთვის პატარა პრობლემაც კი უფრო დიდი ხდება, ვიდრე თქვა სხვა პაციენტისთვის და სხვა ბავშვისთვის. და აქ ხაზგასმით მინდა ვთქვათ, რომ განსაკუთრებულად ხშირად მოავადი არიან ის ბავშვები, რომლებიც არ იღებენ ქალის რძეს, იმიტომ რომ ქალის რძე არის ერთადერთი გზა, საიდანაც შეიძლება მიიღოს იმუნიტეტი ახალშობილმა. ის ორსულობის 32 კვირის ზემოთ ანტისხეულები დედიდან ახალშობილში იწყებს ძალიან აქტიურ გადასვლას და ახალშობილი იბადება ორჯერ ჩვენზე მეტი მოზრდილთან შედარებით ორჯერ მეტი იმუნიტეტი აქვს დროულ ახალშობილს. თუ ახალშობილი იბადება ადრე, ეს ნიშნავს, რომ მას უკვე ეს ანტისხეულები მიღებული არ აქვს. ვერ მოასწრო უბრალოდ. დიახ და ერთადერთი გზა, რაც მის იმუნიტეტს უზრუნველყოფს, ეს არის ქალის რძე და ჩემი რჩევა იქნება, რომ მაქსიმალურად ყველა დედამ გაითვალისწინოს ეს და მაქსიმალური გააკეთეს იმისთვის, რომ ბავშვები გამოიყენოს. ერთი კითხვა უნდა მოვასწრო, აუცილებლად მე ვიცი, რომ ჩვენი დრო იწურება, მაგრამ მე უნდა აუცილებლად დაგისვათ კითხვა, იმიტომ რომ ასეთი კითხვაც არის. აქ არის ერთი მანკიერი წრე. დღენაკლულს უჭირს სწოვა. აქვს პრობლემა ბუნებრივი კვების შენარჩუნებისა დედას.
და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს სასიცოცხლო საჭიროება იმისა, რომ ბუნებრივი კვება შევინარჩუნოთ, რადგან სწორედ დედის რძით განვამტკიცებთ მის იმუნიტეტს. როგორ ვიქცევით? რაიმე რეკომენდაცია ხომ არ გვაქვს მშობლებისთვის? პირველ რიგში ექიმმა უნდა იაქტიუროს და მისცეს რეკომენდაციები, რომ ხშირი გამოწვევა, ხშირი წოვა არის ყველაზე კარგი რძის მომყვანის საშუალება, მაგრამ აქ კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც არა გვაქვს სამწუხაროდ საქართველოში, რძის ბანკი. განვითარებულ ქვეყნების უმრავლესობაში არსებობს რძის ბანკი, საიდანაც ხდება ამ ახალშობილების ქალის რძით უზრუნველყოფა. განსაკუთრებით 40 კვირამდე ასაკში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ბავშვები არიან ხშირად მსხვერპლი ინფექციების და ეს რო არ მოხდეს, ამისთვის გარკვეული ხელშეწყობა ხდება ამ მხრივ. მოდით გავაგრძელოთ ეს თემა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან სერიოზული ფრაზა გამოიყენეთ წეღან. ნეიროგანვითარების თავისებურება და ჩვენი პასუხისმგებლობა, უფროსების პასუხისმგებლობა დღენაკლულ ბავშვებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათ გარკვეულ ასაკამდე არ შეუძლიათ საკუთარი მდგომარეობის გაკონტროლება. ეს მთლიანად ჩვენი ოჯახის საზოგადოების პასუხისმგებლობა, როგორ განვითარდებიან ეს ბავშვები და თუ აქ ნეიროგანვითარების შეფერხების რისკი არსებობს, აი აქ როგორ ვიქცევით და შემდგომი წლები, ეტაპები როგორ უნდა დავინახოთ? აღვნიშნეთ, რომ დღენაკლ ახალშობილს კი ბატონო აქვს ბევრი რისკი იქონდეს სხვადასხვა პრობლემა, მათ შორის ყვების პრობლემა, კუნთთა ტონუსის პრობლემა, მოძრაობის განვითარება, ხშირად ავადობა და ასე შემდეგ. თუმცა ყველა რაც კი ჩამოთვალეთ, ეს ნიშანი, ეს სიმპტომი, შეიძლება სხვადასხვა დაავადებებს, ზუსტად იმ დაავადებებს, რომელსაც ქვიათ მეტაბოლურ გენეტიკური დაავადებები, მათი მარკერები იყოს, მათი გამოვლინებები იყოს. ანუ შეიძლება შეგვეშალოს და რაღაცა გამოგრჩეს? ამიტომ საჭიროა დროული ამოცნობა, თუ თქვათ ბავშვს აქვს წოვა-ყლაპვის პრობლემა, თუ ადვილად იღლება, თუ ბავშვი ხშირად ავადობს, თუ არის რეგრესი, ანუ იცოდა რაღაც უნარები და დაკარგა ეს უნარები, ან გაჩერდა ერთ ადგილზე პლატოა და მეტი აღარ ვითარდება, ან ხშირად ავადობს, ადვილად იღლება, ან თუ ავადობს, ეს ავადობა ძალიან ხანგრძლივად უხანგრძლივდება და დედა ამბობს. ეს რა ჩემი შვილი მეორე 3 დღეში კარგად არის და ამ პატარას შეიძლება ვირუსული ინფექცია, 2 კვირა, მერე პნევმონია და სულ კლინიკაში ხვდებით. ეს ყველაფერი არის ესეთ წოდებული, ეგრეთ წოდებული საგანგაშო ნიშნები, რაც აუცილებელია ექიმთან დაფიქსირდეს და მასთან ერთად მოხდეს ამისი განხილვა. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში განვითარების შეფერხების თანმდევი შეიძლება იყოს მეტაბოლურ გენეტიკური დაავადება, რომლის ამოცნობა სწორედ ამ ნიშნებით ხდება და შემდეგ უკვე გაფართოებული სხვადასხვა მეტაბოლური თუ გენეტიკური ანალიზებით ამათი დადასტურება, დიაგნოსტირება და შემდგომ სწრაფი მართვა. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს დაავადებები მკურნალობას ემორჩილება, შეიძლება იყოს არა განკურნებადი, მაგრამ მართვადი. ამიტომ მათი დროული ამოცნობა და მკურნალობის დროული დაწყება ძალიან მნიშვნელოვანია. მე იმედი მაქვს დღეს კარგად ვიმეცადინეთ ერთად, ჩვენს მაყურებელთან ერთად და ჩვენი ამოცანაც სწორედ ეს არის ხოლმე დილაობით ოჯახურად ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რომელიც შეიძლება ახლოს იყოს ძალიან ჩვენთან და რომელთა შესახებ ინფორმირებულობა ამ პრობლემების უკეთ მართვის და ძალიან ხშირ შემთხვევაში თავიანთ აცილების შესაძლებლობას გვაძლევს. ჩვენი გადაცემის სტუმრები დღეს ბრძანდებოდნენ ნეონატოლოგი შორენა ჭანკვეტაძე და პედიატრი ნაზი ტაბატაძე. ჩვენ ხვალ რა თქმა უნდა წინასწარ დავასწარი და წინასწარ ვისაუბრეთ დღენაკლულთა საერთაშორისო დღესზე, რომელზედაც ხვალ მთელი მსოფლიო ისაუბრებს. ჩვენ რაც შეეხება გადაცემას, ორშაბათს პირდაპირ ეთერში ისევ შევხვდებით ერთმანეთს, ჩვენ ორშაბათს ისევ მოვალთ თქვენთან ოჯახში სტუმრად და ვისაუბრებთ ძალიან უცნაურად შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ ზურგის ტვინის ინსულტზე, ვისაუბრებთ ზურგის ტვინის ტრავმაზე, ვისაუბრებთ ზურგის ტვინის სიმსივნურ დაზიანებებზე, ანუ მდგომარეობებზე, რომლებმაც შეიძლება გამოიწვიონ მაგალითად წელს ქვემოთ დამბლა. აი ასეთი მდგომარეობა თქვენ გაინტერესებდა და ჩვენ ვეცდებით შესაძლო მიზეზებზე ვისაუბროთ. ნახვამდის ღერძელობას გისურვებთ. არჩევნებზე ხმის მიცემის სანაცვლოდ ფული ან სხვა ქონება შემოგთავაზეს, ეს ამორჩევლის მოსყიდვაა, რაც სისხლის სამართლის დანაშაულია. გახსოვდეთ, ასეთ შემოთავაზებაზე დათანხმების შემთხვევაში თუ ამის შესახებ არ განაცხადებთ, თქვენც დამნაშავე ხდებით და თავისუფლების აღკვეთა გემუქრებათ. მოსყიდვის შემთხვევებზე ინფორმაცია მოგვაწოდეთ შემდეგ ნომრებზე. თქვენი ანონიმურობა გარანტირებული იქნება.